დაახლოებით ერთ წუთში ბათუმში ხარიტონ ახვლედიანი სახელობის მხარეთმცოდნეობის მუზეუმი გაიხსნება. მუზეუმის რეაბილიტაცია დასასრულს უახლოვდება. სარეაბილიტაციო სამუშაობის მიმდინარეობას დღეს ადგილზე აჭერს განათლების, კულტურისა და სპორტის მინისტრი მოადგილესთან ერთად გაეცნო. ამ ეტაპზე მუზეუმში ქრონოლოგიის მიხედვით ექსპონატების მოწყობა მიმდინარეობს. დარჩენილია ეზოს მცირე ნაწილის კეთილმოწყობითი სამუშაოებიც. რეაბილიტაციის შედეგად გაფართოვდა საგამოფენო დარბაზები, მოეწყო ახალი საექსპოზიციო სივრცე, მუზეუმის ეზოში კი ადმინისტრაციის თანამშრომლებისთვის სამსართულიანი შენობა აიგო. მხარეთმცოდნეობის მუზეუმში ჯამში 180.000-ზე მეტი ექსპონატი ინახება. მუზეუმის ინფრასტრუქტურის მოწყობისთვის ბიუჯეტიდან 759.751 ლარი, შენობის რეაბილიტაციისთვის კი 597.625 ლარი ხარჯება. დასრულებულია, ალბათ დაახლოებით ერთ თვეში ჩვენ შევძლებთ ამ მუზეუმის საზეიმოდ გახსნას. 760.000 დაჭდა სულ რეაბილიტაციის ჩატარება. მოეწყო ეზო, გაფართოვდა საექსპოზიციო დარბაზები. ფიქრობ, ძალიან მალე გავხსნით ამ მუზეუმს და ბათუმში განახლებული სახით, რეაბილიტირებული სახით კიდევ ერთი ადგილი იქნება, სადაც სტუდენტები, მოსწავლეები თუ ჩამოსული სტუმრები მოინახულებენ მას. ჩვენ საგამოფენო სივრცეები უკვე ათვისებულია, მაგრამ დარჩა ისეთი საკითხები, რომელიც აუცილებელი არის მუზეუმის არსებობისათვის. არის ისეთი საკითხები შესაძლებელი, რომელიც ტექნიკურ მხარეებსა და უფრო ფინანსურ საკითხებს განეხილება. რაც შეეხება პირველ მეორე საათს, თითქმის ეს დამთავრებულია და ჩვენ მივიღებთ ახალ 21 საუკუნის მუზეუმს, ერთ-ერთი სერიოზული, ერთ-ერთი მობილური და რამთავარია, ერთ-ერთი ნორმალური, კარგი მუზეუმი არის არამარტო იქნება არამარტო აჭარაში, არამედ სრულიად საქართველოში.